Salam ყველას, მოკლედ ახლა ჩვენვართ გერგეთის ამებასთან პარკინგზე, გუშინღამით აქ ავედით დავდოთ მანქანა და ახლა ჩვენ აქედან ვიწყებთ ჩვენ ასვლას მეტეოზე. მარშრუტის სიგრძე არის დაახლოებით 10 კილომეტრი. საბოლოო წერტილი არის ზღვის დონიდან 3600 მეტრზე. ჩვენთვის იქნება აბსოლუტური რეკორდი სიმაღლის, იმიტომ რომ 3400 მეტრის ზემოთ არასდროს არ ასულვარ. Да, могли бы выбрать, იქნება ძალიან საინტერესო. Да, ვიდეოში გაგიზიარებთ ჩემ ლაშქრობის გამოცდილებას. Могли შეხვდებით გზაში. Могли დავიწყეთ ჩვენი ასვლა. Да, ჩვენ маршрутს ახლა ჩვენ ვიწყებთ აი ამ ბილიკით. Да, ავალთ ესე ზემოთ. Пашо ეს არც თუ ისე ბევრია. არც თუ ისე ბევრია. А, могляд гзаში შეხვდა უამრავი ტურისტი, ძირითადად თურქეთიდან. А, გზის დასაწყისი ჩემთვის ყოველ შემთხვევაში არის ძალიან მარტივი. ბოლოში კი ვიცი, ცოტა პრობლემატური ასასვლელი იქნება. А, მინდი საკმაოდ კომფორტული არის, მიუხედავად იმისა, რომ ქრის ძლიერი ქარი, არც ისე ცივა. თან ცოტა მოღრუბლულია და მზე არ გაწובה. მოგლეთ, кай პირობებია და ფიქრობ, რომ ძალიან მალე მივალთ და დიდად არ დავიღლებით. აბა როგორ ხარ დემე? წინოალკას. არც საჭმელი გუჭამი, არც კალი და გულევია, ორი კანფეტის ხარისა. და ჩoro საჭმელი უჭამოთ, ხო წარმოგეგინია რას ისა. ვიზა. უარს თუ ისეთი დიდი აღმართია, უარს მეგონა. ჯვა ესენი ბავშვით. ადიან თაში. თაკ წინ ტურისტები არიან. პატარა ბავშვით ამოდიან ზურგჩანთა. არის რაღაცნაირი შიგნით ბავშვი რო უზის. აი кайფეთ აი ბავშვებს. აი ესე პატარაობიდან ასწავლიან ლაშქრობას და ბუნებას და რაღაცა და აი ჩვენთან რას ასწავლიან? აი რესტორნების ბაჭამაგულავი და რაც ბირჟაობა და რაც ჯანდაბობები და მერე გვიკვირს რატო ვართ ესე გაჭედილი. ახლა მე ავედი არშას უღელტეხილზე, ვარ ზღვის დონიდან 2951 მეტრზე. ჩემს უკან არის უკვე ყაზბეგის მყინვარწვერი, ულამაზესი ხეობა, ჩანჩქერი. მეტეოც ჩანს უკვე, თუმცა ნუ კამერაში არ ვიცი რამდენად ჩანს. დგას აი ესეთი ქვების ქანდაკება, ჯვარი. და უბრალოდ არაჩვეულებრივი ხედებია. ყაზბეგი არის ხელის გულზე. ეხა ჩვენ აქ ცოტა ხანი დავრჩებით, შევისვენებთ, შევჭამ საჭმელს და დავიძრებით უკვე მეტეოზე. მოკლედ ჩვენ ახლა ვჭამეთ, დავლიეთ ჩაი და დავიძარით უკვე პინვარისკენ. ვფიქრობ ძალიან მალე ვიქნებით მანდ. ამინდი არის შესანიშნავი. ტურისტების რაოდენობა უბრალოდ წარმოუდგენლად დიდია. რაც кайა. Spend your summer in Georgia. Так, ერთ-ერთ ქვაზე არის ესეთი მემორიალური დაფა. დაიღუპა სამი ადამიანი ქალაქ ვოლგოდონსკიდან. აქ დაიღუპნენ და მათ სამახსოვროდ გააკეთეს აი ეგეთი დაფა. ეინ ცხენები მოდიან. მოგლედ აი ესეთი ადიდებული მდინარეა. ახლა პატარა ხიძე უნდა გადავიდეთ. ეს თუ დავალოსო წყალი. და გავაგზელოთ ჩვენი გზა.
მაგარი ექსტრემალური შეგრძნებები არის იქ გადასვლის დროს. გონია რომ კიდე ცოტას და ჩაგრეცხავს. მოკლედ ახლა ჩვენ მივაგენით პირველ წყაროს. აბავსებთ წყალს. იდეაში მეტეომდე გვეყოფა. აი ესეთი წყარო არის აქ. და სადაც უნდა ავოსოთ წყალი. ჩემი აზრით საერთოდ 3000 მეტრამდე ქვემოთ რაც არის მთები, დიდათ არ შეიძლება ჩაითვალოს რომ მაღალი მთებია. ყველაფერი საინტერესო იწყება 3000 მეტრის ზემოდან. და ეს რაღაცა რკინის კონსტრუქცია შევხვდა აქ. ალბათ მესაზღვრეები იყენებდნენ მაგას რაღაც სტრატეგიული მიზნებისთვის. როგორც მივხვდი კონსტრუქციულად აქენთო ცეცხლი, რომელიც რაღაცას მიანიშნებდა. მართლა არ ვიცი, თუ ვინმე იცით დაწერეთ კომენტარებში. ერთი ვიცი ის, რომ ესე ნაგვით არის სავსე. უფრო და უფრო უახლოვდებით მეტეოს და ყაზბეგის მყინვარწვერს. წინ გვექნება გასავლელი მყინვარი. და იმედია ჩვეულებრივი აღჭურვილობით მაგას მარტივად გადავლახავთ. კიდე ერთი მდინარის გადასვლა გვიწევს. ონაკ არის უფრო ძნელი. და ეგეთი წყალია. ახლა მიუახლოვდით მყინვარს, რომელზეც უნდა ავიდეთ. მე ჯოხები, მაგრამ ახლა მე ჯოხები არ მაქვს, რაც ცუდია, მაგრამ ვფიქრობ რომ ავალ. რაც 2-3 კილომეტრი სავალია აი ეგეთ ნიადაგზე. მოკლედ პირველად ჩემს ცხოვრებაში ავდივარ მყინვარზე. იმედია არ სრიალებს. ცოტა კი სრიალებს, მაგრამ იმედია არ დავგორდები. აი ესეთი ნარებია ყინულის და ტალახის. ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ, რომ სადმე არ დაგიცურდეთ ფეხი, თორე იხოხიალებს მე მგონი ბოლომდე. ან სადმე ნაპრალში არ უნდა ჩავარდეთ. მოკლედ ძალიან ძალიან ფრთხილად. მოკლედ ნელა-ნელა ავდივართ, უკვე პრაქტიკულად ბოლომდე ავედით ამ ყინვარზე. კამერაში ელემენტი დამიჭდა და ეხლა ტელეფონი ჩავიწერ რამდენიმე კადრს. უკვე ვახლოვდებით მყინვარის ბოლოს. აქ ჩვენს გარშემო ტურისტები არიან, ისვენებენ. ჩვენც ცოტას შევისვენებთ. საზიზღრობა ქარი გვიბერავს ზურგში, რაც არის საკმაოდ არასასიამოვნო. და მაგრად ცივა, მინდა გითხრათ. ნელა-ნელა ვახლოვდებით უკვე 3500 მეტრ ზღვის დონიდან. და ძალიან მალე ვიქნებით მეტეოზე. მოკლედ გადავიარეთ მყინვარი. ეხლა გვაქვს ასე წოდებული ბოლო რივოკი. დაგვრჩა რაღაც 600 მეტრი მეტეომდე. ნუ რუკებით თუ ვიმსჯერეთ. და ჩვენ ეს შევძელით. ჩვენ მივედით მეტეომდე. აი აღარშემო კარვები არის. თუმცა ჩვენ კაი კარავი არა გვაქვს, ამიტომაც ჩვენ დავიძინებთ შიგნით. 45 ლარი ღირს კაცზე მანდ დარჩენა. რა პირობები არ ვიცი ჯერჯერობით. და მოკლედ მივალთ, ნახავთ, 3600 მეტრს გადავაბიჯეთ. ხედები არის სასწაული. ძალიან მაგარი ხედებია აქედან. ჩვენ ეს შევძელით და მე. მოკლედ ახლა ჩვენ გავიღვიძეთ, არის დილის 8 საათი. გუშინ ნუ სანამ მოვედით, სანამ საჭმელი გავაკეთეთ, სანამ დავისვენეთ დაღამდან და უკვე აღარ არ გადამიღია. ამასობაში ამინდვა გვითხრა, surprise მაზაფაკა, წამოვიდა თოვლი.
არის საშენელი ნისლი, როგორ უნდა ჩამოვიდე თქვენოთ, აზე არა ვარ. ხო და რა ვიცი, იმედია ჩავახცევ სტეფან წინამდე და მოდით აქ მასობაში დაანახებთ თვითონ მეტეოს. მოკლედ აქ დარჩენა ღირს კაცზე 55 ლარი და მოკლედ არის აი ესეთი პირობები. ორსართულიანი ლოგინი. ნუ ერთი კაია ის რომ არის მეტალურ პლასტმასის ფანჯრები და შიგნით საკმაოდ თბილა. ეს ძერეფანი. ეს ოთახები არის. ეს არის შესასვლელი. აქ შესასვლელში ჩაფუტები, ზურჩანთები, მოკლედ ძალიან ბევრი რაღაცა ყრია. ეს არის მეტეოს აი ამ შენობის მშენებლობის ისტორია. ჯერ კიდევ 30-იანი წლებიდან იყო აქ ქოხი. და უკვე აი ეს მდგომარეობაში როგორც ახლა არის შენობა უკვე 1941 წელს აშენდა. უამრავი საერთაშორისო ეგეთი ცნობილი მკვლევარი და მთამსვლელი იყო აქ დარჩენილი ამ წლების მანძილზე. ძალიან საინტერესო ბანერებია. რაც გოგო დაიკარგა 2015-ში და შენობაში ძალიან ბევრგან კიდია აი ესეთი ბანერები. აი გარეთ არის აი ესეთი ხედები. სამწუხაროდ ნისლში არაფერი არ ჩანს დიდად, მაგრამ აი წინ რუბლები რო არ ყოფილიყო, დავინახავდით ყაზბეგის ჭინვაწვერს. აი კარვები დგას. ქვემოთ არის საპირფარეშო. აქ არის ესეთი ლამაზი გადმოსახედი. თუმცა ამ თოლში და ნისლში მაინც დიდად არაფერი არ ჩანს. აი ეს არის მყინვარი, რომელიც ჩვენ დღეს უნდა გავიაროთ უკან გზაზე. და აი თვითონ მეტეოს შენობა ესე ლამაზად არის გაფერადებული. ესეთ სამზარეულო არის აქ. ბიზნესშიდობის. ისეთია. უამრავი უამრავი ხალხი არის აქ. ამზადებენ საჭმელს, ისვენებენ. ჩვენც ახლა ცოტა ხანში გავაკეთებთ საჭმელს. გადავიღებთ რამდენიმე სურათს და დავიძრებით უკვე ქვემოთ. მოკლედ ჩვენ ახლა დავტოვეთ მეტეოს ტერიტორია. ძალიან ცუდი ამინდია, თოვს ზემოთ 4100-ზე ვერავალთ პატარა ბეთლემზე და ჩვენ ახლა ვიწყებთ ჩასვლას უკვე გერგეთისკენ. მზაში თუ იქნება რამე საინტერესო აუცილებლად გაჩვენებთ. მოკლედ ვიყურეთ. ახლა პატარა წყალს ავოსებთ, იდეაში გვეყოფა. აი ესეთი თოვლია. ზემოთ ასვლას აზრი არ აქვს, ვერც ვერაფერს ვერ დავინახავთ და დავიტანჯებით ტყვილად. მოკლედ ყოველ შემთხვევაში კაი გასვლა იყო და კაი გამოცდილება მივიღე. აქ არის თოვლი და რაღაცა საშინელება. ხოლო ქვევით თუ ნახავთ, იქ უკვე მზე არის. გერგეთისკენ და სტეფანწმინდისკენ და წარმოიდგენთ უბრალოდ კონტრასტი. ეს ახლა ჩვენ ვახლოდებით პინვარს. ვარესი ამინდი მეგონა, მაგრამ გადავივლით უპრობლემოდ. იქ ცოტა ქვემოთ უკვე უღელტეხილზე იქნება მზიანი ამინდი. აქ ცოტა უკვე ფეხის რეალებს.
ესეთი პატარა ზამთარი მოვიწყე ზაფხულში. აი ამაში თუ ჩავარდი მტრისას, ქვევით მდინარეა. აი ქარი მეტეო, სადაც დავბანაკდით გუშინ. და ხედები, ხედები და კიდევ ერთხელ ხედები, აქ ღრუბლები, თოვლი წინ მზე. რა ვიცი, ძალიან ძალიან მაგარია. აა მოგლენ, მაგარი მურტალი ჩასასვლელი აღმოჩნდა. აქთან ცოტა დამდნარი არის ეს ყველაფერი, ფეხი მაგრაც რეალებს. ბუნებრივია ეს რკინები არ წამომიღია. აა ძალიან ცოტა დაგვჭა ჩასასვლელამდე, იმედი აქ არ დავგორდები არსად. და მოკლედ უყურებთ ამ ვიდეოს, ესე იგი არაფერი არ მომივიდა. მომატები ჩამოვედით ყინვარიდან. ფრაკაია ეხა ჩვეულებრივ მიწაზე სიარული ვერ წარმოედგენთ. აი იქიდან ჩამოვგორდით. და მივდივართ ნელა-ნელა გერგეთისკენ. ეხლა ვუახლოვდებით უკვე გერგეთის პარკინგს. უკვე ჩანს აქედან პრინციპში. ამინდი კარგი არის, თბილა. და სულ მალე ვიქნებით უკვე ქვემოთ და დავუშვებით თბილისისკენ. მოკლედ ჩვენ წარმატებით ჩამოვაღწიეთ გერგეთის პარკინგამდე. ძალიან საინტერესო, ძალიან ექსტრემალური გასვლა მქონდა. ძალიან ბევრი დადებითი ემოცია, ძალიან ბევრი გამოცდილება დავაგროვე. მოგლეთ თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, დასვით ლაიკები, გააზიარეთ ეს ვიდეო მეგობრებთან და რა ვიცი, მომავალ შეხვედრამდე.